თვეში ბატონო მოგესალმებით ჩემო კარგად როგორ ზანდებით მადლობთ ხო კარგად თავად გადასალევა ბედნიერ დღეს გისურვებთ პირველ რიგში და დღეს დასკვნითი გადაცემა ჩვენი ჩემო კარგებო გემრიელი ლუკმაც შემოვინახეთ ხო გადასალევისთვის დღეს ვერ გამაჩუმე ყველა საინტერესო თავის თავად ხარ ატენაციებია წინ რა გველოდება და შემდგომ და არიქა ხა ზოგი უკვე დასასვენებლად ემზადება ზოგჯერ არ უწევს ეს და მე სექტემბერში აპირებს დასვენებას და შემდგომ ნუ ყველა საინტერესო პროცესს აის წის შემდეგი თვე და სექტემბერში ჩვენ კიდევ ვისაუბრებთ ამაზე ცალკე გადაცემებში მაგრამ აი აგვისტოში საშუალება რო არ აქვს მოყურებელს მაინც მოსმინოს აი მოდი დავაკონკურირებთ მათი ყურადღება აი ინტერესი იმით როგორი ტენდენციები აგვისტოში და რა გველოდება ჩვენ ჯერ ზოგადი და ცალკეული რიშტების ხო ზოგადი რა პირველი დაიწყოთ იმით რომ ჩვენ გვაქვს რამდენიმე ასე ვთქვათ ენერგოცვლება ამ პერიოდში 4-დან 12 აგვისტომდე დედამიწა უარყოფს ენერგოებს ესე გაითვალისწინეთ ცოტა დაძაბულობა მოიმართებს ორგანიზმს ცოტა მეტი ყურადღება ცოტა მეტად დაასვენებს საკუთარ თავი და არაფერი მნიშვნელოვანი აქ არ გადაწყვეტოთ ახლა მე ამას საუბრობ არა მარტო დამსვენებლებისთვის არამედ მათთვისაც ვინც აქ ჩვენ მუშაობს და შენგო ხო ანუ 4-დან 12-მდე ცოტა ფრთხილად არავითარი საქმეების გარჩევა არავითარი ზედმეტი სიჯუტე ზედმეტი სიამაყის და ლომის ეს ამბიციების გამოვლენა და ეს ყველაფერი აქ არა თორე კონფლიქტების უმთან იქნება შენგომ პერიოდი კარგია და მე უკვე 23 აგვისტოდან პერიოდი ითხოვს ყურადღებას დაახლოებით 15 სექტემბრამდე რა ხდება აქ მერკური გონების და ინტელექტის მართვალი კომუნიკაციის მართვალი პლანეტა ხდება უკუმავალი რეტროგრადული რეტროგრადულობის დროს მერკურისა ნიშნავს რას აი ამ პერიოდში 23 აგვისტოდან 15 სექტემბრამდე ახალი საქმე არ დაიწყოთ ახალი არავითარი ურთიერთობები ეს ყველაფერი იქნება ფუჭი აქ შეიძლება კომპიუტერულ ტექნოლოგიებში შეექმნას პრობლემები, ტექნიკაში შეექმნას პრობლემები. ეს ის პერიოდია, როდესაც ურთიერთ გაგება რთულდება, ამიტომ არავითარი კომუნიკაციების ზედმეტი მოლაპარაკებების სახით, ხელშეკრულების სახით. ეს არის პერიოდი, როცა სამყარო გვაბრუნებს ძველთან. აი გვეუბნება თქვენ, კონდა ძველი რაღაც ურთიერთობა, რომელიც არ განვითარდა სათანადოდ. გაიაზრეთ, რა მოხდა, რა შეცდომები იყო, ან გამოასწორეთ, ან თუნდაც გაანალიზეთ. კონდა ძველი იდეა პროექტი, რომელიც რატომღაც გართულ და ან არ წავიდა ისე როგორც თქვენ გსურთ. ან საერთოდ გაიჭედა, არ გამოვითარდა. აბა გაიაზრეთ, რა შეცდომა დაუშვით, გამოასწორეთ. ან სხვანაირად წარმართეთ მისიას, თქვა შემდგომი ბედი. ეს თქვენ ხელშია. აი აქ ჩვენ გვაბრუნებენ ძველთან. რათა ის შეცდომები გამოასწორო. აი როგორი შესაძლებლობების თვე არის საკითხი. ხო, აი ესეთ ამიტომ ახალი საქმე 23-მდე, 23-დან 15 სექტემბრამდე უკვე ძველს უბრუნდები და იმას ვასწორებთ. ეხლა ვენერა ეხლა რეტროგრადული შემოკარგება უკვე ერთი კვირა თითქმის რეტროგრადულია და იქნება რეტროგრადული 5 სექტემბრამდე. ეს რას ნიშნავს? ვენერა არის სიყვარული, ვენერა არის გარეგნობა, სილამაზე მათ შორის და ვენერა არის ფული. ესე იგი ზედმეტ ფინანსურ ხარჯთან მთხილად არავითარი ზედმეტი კაპიტალ დაბანდებები და ინვესტიციები ამ პერიოდში. გარეგნულად გინდათ მოწესრიგება კი, ზოგად დონეზე კი, მაგრამ ის რომ თქვენ აქ პლასტიკური ოპერაცია გაეკეთოთ, რაღაც სერიოზული პროცედურა რაც უკავშირდება გარეგნულ სილამაზეს, არა, ეს ყველაფერი ფუჭი იქნება და მე მოიხდებათ კიდე მეორე ხანა ხელ მეორე ოპერაციის ჩატარება. ამიტომ ნუ იწვალეთ ამ კუთხით. და რაც შეეხება რას გულია პირად ურთიერთობებს. აქ მოსალოდნელია ძველი პარტნიორის დაბრუნება. და ეღავეთ ყურადღებით, რომ უცებ შეიძლება გაახსენდეს. აი, ყავდათ 8 წლის წინ ვიღაც პარტნიორი და უცებ ახლა შეიძლება გაახსენდეს, რომ აი, როგორ ახარ დაგირეკოს და ასე შემგო, ხო? ეს ტენდენციებია მოსაოდნელი, ხო? რა შეხება ახლა, ახლა ნელ ურთიერთობებს, აქ ურთიერთობა უფრო იქნება ხანმოკლე და მალე დასრულდება, ხოლო ახალი ურთიერთობების ჩამოყალიბება სასურველი არ არის. ამიტომ ძალიან მალე დასრულდება ეს ურთიერთობა. ამიტომ ეს პერიოდი სასიყვარულო ხანგრძლივი და ახალი ურთიერთობების კუთხით არ არის მაინდამაინც სასიკეთო. თავარია რა, ძველი ურთიერთობები რაც გვაქვს, ის შევინარჩუნოთ. იქ არ შევიტანოთ კამათი, იქ არ შევიტანოთ ზედმეტი ეგოიზმი, სიჯუტე და ასე შემდეგ. რომ აქ იყოს ჰარმონიული ურთიერთობა, მაშინ ყველაფერი კარგად იქნება. ეს ტენდენციები რომ უკავშირდება ვენერას უკუსლას და სამი მნიშვნელოვანი დღე რომ ეს იყოს ყურადღებას ერთადერთი თვე აგვისტო წლის განმავლობაში, როდესაც ჩვენ გვაქვს არა ორი ესეთი მნიშვნელოვანი დღე, ანუ ახალი თვე არ და სასვენ თვე არ ეგულისხმება, არამედ სამი. პირველში და 31 აგვისტოს ჩვენ გვაქვს სასვენ თვარეობა 16-ში ახალი მთვარე.
ვენცით ეს ყოველთვის ცოტა რთული დღეებია, აქ თუ ზღვაზე ხარ, ზღვაც კი ირევა, ბუნებაც კი ირევა და ადამიანებიც ირევიან. კონფლიქტების, არასასურველი ინფორმაციის ან არასწორი ინფორმაციის მიღების, სხვადასხვა ტრავმული ორგანოების ალბათობა, ემოციური აგრესიის გამოვლენის ტენდენცია ამ დღეებში ყოველთვის მაღალია. ამიტომ ეს დღეები, პირველი 16 და 11 ყოველთვის ყურადღები თხილად უნდა გაიაროს ადამიანმა, მათ შორის ახლა აგვისტოში, რომ ამას მერე რაიმე სახის დაძაბულობა ან შეცდომები არ მოყვეს, ხო? აი ეს ტენდენციებია ზოგადი, რომელიც უნდა გავითვალისწინო და ყურადღები ვიღოთ ამის მიმართ. Ну, ყველაზე კარგი პერიოდი, რაც უკვე ახლა ჩვენ 4-მდე გვაქვს და მერე კიდე აი 12-ის მერე პერიოდი სადღაც 23 რიცხვამდე. აი ეს ყველა ყველაზე კარგი. ყველაზე ხა რაც გისმინეთ ბატონო მიხალ, აგვისტოს ტურისტული სეზონი ჩავარდნილია. ესე იგი, ქალბატონებმა თავი არ უნდა მოიწესრიგონ, ურთიერთობები არ უნდა დაიწყონ. არა, მოდი ახლა ამა საზღაო რომანიო და ისინი. შენსავით თუ გაიგო ახლა ვახო. დაიწყება იქვე დამთავრდება ჩვენი საქმე, ხო? ესე იგი, ჩვენ თქვით რა, რომ აქ პირველ რიგში თავი მოიწესრიგეთ, ოღონდ არასერიოზული ქირურგიული ჩარევა. პლასტიკური ქირურგია, მაგრამ კოსმეტიკური და ამაზე ალაპარაკი. სულ კი კოსმეტიკა შეიძლება. ისე თავისთავად რაზეა საუბარი, ხო? და ასევე ურთიერთობები, ხო? ახალი რომანის დაწყება აქ არ არის სასურველი. არა და საფხული რა კარგი პერიოდია. ო, ეგ ვიგე. შენ გაჩერდია. მაგრამ მეორე ხანმოკლე ნერვიულობ თორე ჩვენ რა. ხანმოკლე შეგიძლია. კი, დაიწყო დამთავრდა, იდეალურია, არც გულით კი ვარაფერი. ა? გადასარევი მე გქანახმავარ. გადავიდეთ კონკრეტულად რა მოვაროს. გადავიდეთ თალკეო ნიშნებზე. ვერძი. ძალიან აქტიურია. ვერც წინ თუ დაუდგებით კი ამ პერიოდში არნახულა ძლიერი იქნება აგვისტოში. კარიზმატული მიმზიდველი, აი არნახული უშიშარა მებრძოლი სულისკვეთების მატარებელი, დამოუკიდებელი, აი ვისთვის არის კარგი უკვე კონკურსებში, ლატარეებში მონაწილეობის მიღება, აქ აქ წარმატების მაღალი შანსი. ვერძებს გადავაფხეკინე. როგორც თამადა, როგორც ლიდერი იქნება, გადასარევი შვილებთან ურთიერთ გაგება აქ ზემაღალ დონეზე. ამიტომ გინდა დარჩეს აქ და როგორც ხელმძღვანელი წარმოაჩენს თავს და თავის ავტორიტეტს გაუმჯობესებს, გინდა დაისვენოს, დასვენებაც ექნება ძალიან აქტიური. სავსე მოგზაურობებით, უამრავი ურთიერთობებით, ბომბონთან კონტაქტი და ასე შემდგომ. ასე რომ ვერც ვერ გააჩერებ. ძალიან აქტიური და სასიკეთო ყოველხრივ პერიოდია. გინდ მუშაობის კუთხით აღვნიშნოთ, გინდ დასვენების კუთხით. რა შეიძლება ახლა კუროს აქ ძალიან საინტერესო მომენტი რა. შეიძლება გამოიჯობესოს ურთიერთობები ნაცნობებთან. შეიძლება მოხდეს ის ადგილა, სადაც მაგალითად სოფელი რაიონისას დაიბადა. ან იქ ახლობლები ყავს, ნაცუსებ მოინდომოს მათი მონახულება და ძალიან კარგი იქნება სხვაშვილის ახსავს იქნება შტაბეჟლებები. შეიძლება სხვაშვილის ზოგიერთი საყოფაცხოვრებო საკითხიც კი გადაწყვიტოს, მით უმეტეს თუ არისვენებს ახლა და მუშაობს, მაგრამ ერთი თხოვნამა კუროს მიმართ. ახსოვდეს, რომ ენერგოტონუსი ეცემა. ამიტომ აგვისტოში დაბალი აქვს ენერგოტონუსი, ფსიქოემოცურათაც არ არის სტაბილური, ამიტომ თუ ის მუშაობს და არისვენებს. რასაკვირველია, მეტი თავდაჭერა, მოთმინება, წინდახედულობა ყველგან და ყველგან და მეტი დასვენება ჭირდება, რომ აღადგინოს დახარჯული ენერგია, მაგრამ თუ ის ისვენებს, ასე იქნება საუკეთესო გამოსავალი. და გაითვალისწინოთ, რომ სადღაც 23 აგვისტოს მერე ენერგოტონუსის ნელ-ნელა მოემატება და განწყობას გაუმჯობესდება. ტყუპებს ვერ გააჩერებთ. მინდათ, იმიტომ რომ აი თავის ამპლუაში აი მარიამი ხა დღეს არ აგვყავს. აი ნახეთ როგორ იქნება აგვისტოში. არნახული კომუნიკაცია, უამრავი ხალხი ირგვლივ, ნაცნობები, შეხვედრები, მოლაპარაკებები. იცით რა ზემწყება გულისურ, რა ეს კარგი პერიოდი რო დგება ხოლმე ზოგადად, ხო? დასვენების დრო უწევს და ეს არნახული კომუნიკაცია, არნახული მუშაობა, ეხლა ვილაპარაკობ სამას, ეხლა აქ რო ყოფილიყო მარიამ, ექნებოდა სხვა ეფექტი. გაუნათებოდა სახე. აი ეს ლომია, რომელსაც უკვე დაიღალა და უნდა დასვენება თავი და ამი დრო ვიქარდადგა ბატონო მიხეილ სვანდეს ველოდები კიდე დაიწერე. რა გადაცემა დაიწერე ბატონო. სექტემბრიდან ევლოდება რაღაცა დღეს. არა, შენ სექტემბრიდან ყოველ დღე ვისვენებდა. ერთი დღე დადგეს რომ მეც გავაქტიურდე. აი მოდათ დგება ეს დღე ზუსტად, მაგრამ ჯერ მაქვს საუბარი ტყუპებზე, ხო? ტყუპები არიან თავის ამპლუაში. ის რაც უყვართ ეს აქვთ. ტყუპები მეც არის მოგზაურობა, შეხვედრები, მოლაპარაკება, ახალი ნაცნობობა, ახალი ინფორმაცია, უამრავი, აი ამ სფეროში იქნება, ვერ გააჩერებ ამ ნიშანს. ძალიან აქტიურია, ზე მიმზიდველია და არნახული მოლაპარაკეა, ხო? ამიტომ ტყუპებთან იქნება ძალიან საინტერესო ურთიერთობა. კერჩხები არა, კერჩხები ყუროსავი. ჩემი ვახოთ სამი ჩა. ეს ხარაზე დასვენებოს.
ჩვენ ენერგოტონუსი ეცემა, ამიტომ ფსიქოემოციური სტაბილურობაც კლებულობს, ამიტომ ვახო, ჩემო კარგო. სახე მოინდრა. აკვე წამოწედა დავიძინე. დასვენება, ზვა. მოიგი ჩემთან ახო ვისვენე. სასიონ ადამიანთა ურთიერთობა, იუმორი, ხელოვნებასთან კონტაქტი, ანუ ეს არის აღდგენის პერიოდი დახარჯული ენერგიებისა, რომ მეორე ჩვენ უკვე 23 აგვისტოს შემდგომ იგივე დავუშვათ კუროები, იგივე კირჩხიბები უკვე კარ ფორმაში შევიდნენ და 0-0. 23 აგვისტოს გვემატებენ. 23-ის მეორე უკვე გემატებათ ენერგია. იქამდე ცოტა ურაღებით. რაც ეხება ლოს, ეხა ლოს ვერ გაჩერდა. აბა, არ მიხარ კიდე გაისვენო, ახან ის დატასება. ეხლა თქვენი დროა, რასაგვირველია, ხო? ლომი ხდება ზე აქტიური, ზე ენერგიული, ზე შარმიანი და მიმზიდველი, მაღალ ინტელექტუალური პოტენციალის მატარებელი. როგორც ლიდერი, როგორც ხელმძღვანელი, როგორც მეუღლე, როგორც დედა, გამორჩეული. როგორც დიასახლისი. ნუ ახლა როგორც დიასახლისი. მთელი წელი ველოდებოდი ამ დღეს. მე დადგა ეს. ეხლა გაითვალისწინე, რომ თან არის აგვისტო, მათი თვე, როდესაც შარმეა კარნახული. როდესაც ყველაზე კარგად გზნობს თავს და რასთორი აქ საშუალება რო აქ არა მარტო დაისვენოს, არამედ დაისვენოს მაგალითად ბომბონთან ერთად. რას ხელოვნებასთან ერთად, შემოქმედებასთან ერთად. აი წარმოაჩინოს. არა, ლომისთვის ბომბონი. მე მგონი ჩვენი ქეთო პროდიუსერი და მარიამი ერთად მიდიან დასასვენებლად. ისიც ბომბონთან ერთად. არა, არა, მარიამი ნამეტანი დაღლის ამას, ამდენი არ შეუძლია ლომს, ცოტა მეტად უნდა დაისვენოს. ამიტომ ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია, ჩემო კარგებო, თქვენთვის ყოველთვის და თუ აქ ჩები და საქმეში ხარ. აკაც როგორც ლიდერი, ხელმძღვანელი, როგორც აქტიური ინიციატივიანი ადამიანი გამოარჩევ თავს და აკაც იქნებით საქმეში თუნდაც ძალიან წარმატებული. ესე იგი, ლომებო საუკეთესო პერიოდი გაქვთ, ლომებო წლის განმავლობაში და მაქსიმუმად გამოიგონეთ. აი ქალტულს ამას ვერ ვეტყვი. ქალტულს აქ ყველაზე რთული პერიოდი წლის განმავლობაში უკვე დაიწყოს, ჩაერთო ეს საათი. ამიტომ მე ვთხოვ რომ ეხლა აი ვონ შვებულება მეტად დაასვენო საკუთარ თავი, რამდენად არ შესაძლებლობა თუ არა და ხოთ ყოველდღიური საქმეები არაფერი ახალი მნიშვნელოვანი, არავითარი საქმეების გარჩევა, რატო? იმიტომ რომ ტონუსი დაბალი, აქ შეიძლება ორგანიზმმა მისცეს პატარა რაღაცაზე რეაქცია. ნუ გადაიღლებით, ნუ გადაეტვირთებით, რომ შეცდომების ალბათობა მოიმატებს და აკონტროლეთ თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა, პატარა რაღაცაზე ღიზიანდებით. ამიტომ არ შეხვიდეთ კონფლიქტში. მაქსიმალურად გაიარეთ ხილად, ეს არის მაცდუნებელი დრო 23-მდე და 23-ში როგორც კი მზე გადავა ქალწულში, თქვენთვის დაიწყება ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდი. აი ესეთი უცებ, აი ჯერ ცუდი გაქვს და მერე უცებ ძალიან კარგი პერიოდი. ანუ მე ესე იგი კირჩხიბში ცუდი პერიოდი მაქვს 23-მდე და ასისტენციც ეს ამბავი. ასისტენტი, ასისტენტი ხო ქალწული ვარ და მანდაც რაღაცა პრობლემა. მაგრამ მაინც კირჩხიბი უნდა გაითვალისწინო პირველში. და გავითვალისწინე კირჩხიბი, კირჩხიბის ინფორმაცია. ა კირჩხიბში კირჩხიბს ახება ეს თემა. შემდეგი. ხო, ეხლა სასტორი, სასტორი პირიქით ძალიან იმზიდველია, ძალიან საინტერესოა რეფორმების დრო აქ. აი აქ შეიძლება ახალი იდეა პროექტი ჩამოაყალიბოს, ახალი ადამიანები გაიცნოს, ვისთანაც ერთად მაგალითად ჩამოაყალიბებენ რაღაც ახალ პროექტს, ახალ იდეას, ახალ შემოქმედებით დაუშვათ გეგმას ჩამოაყალიბებენ. აქ შეიძლება ახალი მეგობრული წრე შეიკრას, შეიძლება ძველ მეგობრებთან უფრო ახალი და საინტერესო ურთიერთობები ჩამოყალიბდეს. ანუ ეს არის პერიოდი სიახლეებისა, მაქსიმალური კონტაქტი უნდა კონდეს ინტერნეტთან. აქედანაც გაიცნობ საინტერესო ადამიანებს და აქედანაც მოუვა ის იდეები, რომელიც მე უკვე შემდგომ შემდგომაზე მისცემ ძალიან საინტერესო დივიდენდებს და მათი რეალიზაციის საშუალებებს. ენერგოტონუსი მაღალი აქვს და ჯანმრთელია, აქტიურია, ენერგიულია, კონტაქტები, შეხვედრები ყველა კუთხით პერიოდი ერთ-ერთ საუკეთესოა. მაგრამ რაც შეეხება მორიელს, მორიელს ურჩევ დასვენებას. რატო? იმიტომ რომ ენერგოტონუსი მისი ეცემა, ჯანმრთელობა ეხა 0-0 იგი იქნება, თუ არ არის ეს იმგრად, უფრო მეტად დაიღლება. ერთ და იგივე საქმიანობა, აი რასაც აკეთებდა ივლისის შუარიცხვებში და აცი, აი აქ უფრო მეტად დაიღლება. რატო? იმიტომ რომ აღდგენა ხდება ნელა. ამიტომ დაისვენოს მეტად, უნდა მთაარჩიოს, უნდა ზვანების მერი, ორივე მოქმედებს მასზე კარგად და რაც შეეხება იმას, ესე იგი მაქსიმალური ყურადღება მართებს რის მიმართ. თუ აქ რჩება და მეტმეტეს მუშაობს, ძალიან მთხილად უნდა იყოს ხელმძღვანელ პირებთან. მისი ზარმატი პირდაპირობა, ცოტა უხეშობა, სარკასტული გამოთქმები და ეს სიჯუტე აქ შეიძლება გახდეს ხელმძღვანელთა დაპირისპირების ფაქტორი, რაც შეაფერხებს მის კარიერულ განვითარებას. აი ამ კუთხით იყო ძალიან ყურადღებით. სხვა მხრივ, თუ ცოტა მეტად დაასვენებს საკუთარ თავს, ყოველგვარი საქმეებით შემოიპარგლება ან ისვენებს, მაშინ გადასარევად გაევლის და მშვიდად 23-მდე პერიოდი. 23-ის მერე ნამდვილად გამოცოცხლებიან, უფრო აქტიურები გახდებიან. მშვილდოსნებსაც ვერ გააჩერებ. მშვილდოსანი ხო მონათესავეა ლომისა. ამიტომ ამ ცეცხლის ნიშნებისთვის საუკეთესო დრო დგება. ახლა გიზგიზებს ცეცხლი და ზუსტად მშვილდოსანს რას უყვარს, რაც უყვარს, იმის დრო მოდის.
ზავრობა და მოგზაურობა. უცხოელებთან მაქსიმალური კონტაქტი. გინდათ საქმიანი, გინდათ უბრალოდ დასვენების კუთხით, ხო? თვითონ ფაქტორი მოგზაურობის, მოგზაურობის ეკნება არ ნახულად კარგი. უამრავ მთების დალაშქვრა გნებავთ, ოკეანეების გადაცურვა, 1000 ის მოგზაურობა, რომელიც მასიავნებას აენჩევს, აი ამის დრო მოდის ახლა. და თან არის აქტიური, ენერგიული, ინიციატივიანი, დაუღლელი, კომუნიკაბელური, გონებამახვილი. ამიტომ შილდოსნის შარმი არის არ ნახულად მაღალი. რასში გინდა დაასაქმეთ, თუ გინდა აქ საქმიანი კუთხით, აი როგორც ბიზნეს საქმიანობის კუთხით, შემოქმედებითი კუთხით, ეს ნიშანი გაუჩერებელია, დაუღლელია. ამიტომ ნახავთ, იქნება ძალიან პოპულარული, საყოველთაო ყურადღების ცენტრში მოქცეული და ძალიან მიზიდველი. ეხლა რაც შეეხება თხისკას პირიქით, მე უკვე თხისკები უკვე გზნობენ, დაიღალნენ. ორგანიზმი უკვე ითხოვს დასვენებას. ამიტომ მათთვის ყველაზე უპრიანი იქნება შვებულება და დასვენება ახლა. მაგრამ თუ არ გამოვდის ეს ამბავი, მაშინ ასე უკვე გადადის შვიდ ცხოვრობის ორიგზე და თუნდაც სახში, როგორც კი მიეცემა საშუალება დაისვენებს. თუ არა და დაუშვათ აი აქ ჩვენს ირგვლივ სადაც არის პატარა ეს დასვენებელი ადგილები, ამას თუ გამოიყენებს, იქნება კარგი, მაგრამ ყველა ჯობია შვებულების აღება და დასვენება, იმიტომ რომ პერიოდის სასიკე თუ არ არის, უფრო მეტი ახსოვდეს რომ რაც დაუშვათ მოადგება ტვინში ასე თქვა გონებაში ის ყველაფერი არ უნდა გათქვას. პერიქით ენასკველი უნდა დააჭიროს და საიდუმლო დაიცვას, იმიტომ რომ აქ პარლამენტრები ციგნებიან გააქტიურებული, რომელიც ნებისმიერ მის ადრს მერე გამოიყენებენ ბიზნეს საწინააღმდეგოდ. ამიტომ შვიდა წყნარა ზედმეტი ასე თქვა ლაპარაკის გარეშე თუ გაივლის ამ პერიოდს, მისთვის ექნება უკეთესი 23-ის მერე დაეწყება უფრო ნაკუფიერი და საინტერესო. ესე იგი ჩვენი პროდიუსერი უნდა გავუშვათ ბომონდთან. კი, კარგი იქნება, დაისვენოს და მე ახალი საინტერესო იდეები ძალებით ჩამოვა და უკვე აქ შეუდგება საქმეს. რა შეეხება მერწყულებს, ენერგოტონუსი მაღალი აქვს, ჯანმრთელობა მდგრადია. ამიტომ ეს ნიშანი აქტიური, ენერგიული, ინიციატივიანია, მოდის თქვა, ასე ძალიან საინტერესო ახალი იდეები შეიძლება წარმოიქმნას და რას თავარია, თუ აქ მეტუმეტეს შვებულებაში გადის, თავისუფლად ძნოს თავს და მერწყულისთვის მაგასთანება თავისუფლება უმთავრესი ფაქტორია, ხო? აქედან გამომნარა შემოქმედია. აი ახლა მაგალითად თუ მერწყული არის რაღაც ხელოვნების სფეროში და გასტროლები აქვს, იდეალურია. აი აქ როგორც შემოქმედი მშვენივრად წარმოაჩენს, როგორც პოეტი გნებავთ, როგორც ლიტერატორი გნებავთ, როგორც მუსიკოსი და ასე შემდგომ მშვენივრად წარმოაჩენს ის საკუთარ შესაძლებლობებს და პარტნიორული ურთიერთობებისთვის საუკეთესო დროა. გინდათ პირადი ურთიერთობები აიღოთ, გინდათ ბიზნეს საქმეანი კუთხით, ამიტომ გინდა აქ დარჩეს, გინდა დაისვენოს, ყველგან მერწყული იქნება პრეა წარმოთებული. და საყოველთაო ყურადღების ცენტრში, იმიტომ რომ თავისი ნიჭი და უნარის შემოქმედებითი უნარის ახლებურად გამოვლენა შეუძლია. რაც ერთი ორად გაზდის მის პოპულარობას, თან ენერგოტონუსიც მაღალია. ყველაფერი მოასწროს 23-მდე, იმიტომ 23-ის მერე ახსოვდეს რომ ჯერთი უკვე ტონუსი დაეწყებს მისი შემცირებას და მერე მერკური ხდება რეტროგრადული და იქ უკვე ახალი იდეები რეალიზაცია რაც მას უარს გართულდება და თევზებს მივადექით. თევზებო, ჩემო კარგებო, ეხა თქვენ ენერგოტონუსი ნელ-ნელა ეცემა. რაც ნიშნავს რას? ცოტა უფრო ადვილად იღლებით. მეტი გინდათ ახლა გამოძინება, დასვენება, მოდუნება, ხელოვნებასთან ურთიერთობა, ეს საინტერესო ადამიანთან იუმორთან კონტაქტი, ხო? ბუნებასთან. ამიტომ დაისვენეთ. ბუნებასთან კონტაქტი ნინოცას ჰქონდა გასულ ყველას არ არის საკმარისი ბუნების ხო, მაგრამ ნუ ეს არსულს არ ყოფდეს ადამიანს გასა, იმიტომ რომ ბუნების შვილია და ისედაც მოშორებულები ვართ ამ ბუნებას და ეს განსაკუთრებული ზაფხულში განსაკუთრებული ტოლვაა ხო ამის მიმართ. ამიტომ მაქსიმალური ესე შენ შეგიძლია ახალი საინტერესო ნაცნობები იპოვო, შემოქმედებითი კუთხიდან სხვა ჩოის ისეთ ადამიანებს გაიცნობ, რომ თან შეიძლება საინტერესო იდეები წარმოიქმნას თქვენში. კომუნიკაციის კუთხით პერიოდი კარგია, იმიტომ რომ შეიძლება საინტერესო შეხვედრის ინფორმაცია მოიძიო, რომელსაც ეძებდი მრავალ წლის განმავლობაში. აქ თუ რჩებიან სამსახურში, მაშინ მინდა ვიტყვი, რომ უჯობესდება ურთიერთობა ხელმძღვანელებთან და კოლეგებთანაც კი. ამ ხრივაც კი სასიკეთო ტენდენციები არის, მაგრამ თავარი, რასაც უნდა მიაქცია ყურადღება, ჯანმრთელობას. არ გადაიღალო, არ გადაიტვირთო, შვიდა წყნარად გაიარე ეს პერიოდი და თუ იმეორებ მეტად დაისვენებ და მოეფერები მზეს და ბუნებას, აღივსები იმ ენერგიით, რომელიც უკვე 23 აგვისტოს შემდგომ მოგცემს უკვე ახლებურად ჩენი ნიჭის და უნარის გამოვლენის შესაძლებლობას. აი მოკლე ინფორმაცია იმის შესახებ, რა გველოდება ჩვენ აგვისტოში. გადასარევი ინფორმაციები ერთი რაც დავაკვირდი, რაც თვლიდით ჰოროსკოპის ნიშნებს, ერთს კარგი დღე, ერთი კარგი პერიოდი ქონდა, ერთის გამოტოვებით იყო. ესეა ყოველთვის, იმიტომ რომ ახლა არის ცეცხლის სტიქია, ხომზე გადის ცეცხლის სტიქიას, ამიტომ ცეცხლის ნიშნებისთვის და ჰაერის ნიშნებისთვის პერიოდი უკეთესია. ხო? და 23-ის მერე როგორც კი გადავა მზე ქალწულში,
Mere uke mitsistikis da qlistikis nishtebi tsamoulenti na. Ekhti sinusoida. Augusto aris mishnovala. Ed gvaris sinusoida gvat chveni. Ai shen kho akhsaneva kho ascendentit, ro khalzuli khar. Mets asistentit da mets gavlena maqs khalzulis da am shemtkhovashi ras unda mivaksio qvardebas. Pirlorishim zes. Mze aris shen jamteoba, shen jani, shen unarebi dziritadi, modi ase vtkat, amiton pirlo rikshi rots adamiani ari jonze, kargad gznobs tavs, ganqoba დადებითი ბევრი რამ შეუძლია მაგრამ სამი ნიშანი სამი პლანეტა გაქვს შენ ქალწულში ქალწულის ზეგავლენა გექნება მაგრამ ამ შემთხვევაში შენს ჯანმრთელობას და ენერგოტონუსს ეს არ შეხება არაფერი ემუქრება ამიტომ შენთვის კარგი მე როგორც მივხვდი ბატონ მიხეილის საუბრიდან მნიშვნელოვანია ძირითადი ჰოროსკოპის ნიშანი და ხასიათის გამოვლენა უკვე არის იმ ასისტენტზე რომელიც ჩვენ ვყავს მე მგონი უნდა დავასრულოთ დღევანდელი ჩვენი ყველა ვისურვებ პირველში ბედნიერ დასვენებას ამიტომ მე ვეღარ განახავთ უკვე სექტემბრამდე და გემშვიდობებით და ამიტომ ჩემკარგებო კარგად დაისვენეთ ყველას უსურვებ კარგ დასვენებას ნებოს და თუ აღჩებით შემოქმედებითად იმუშავე და შეძლებს და გვარად დაისვენებს. კი ბატონო, 23-ში ყველა დაურეკოთ ბატონო მიხელს, რომ ახალი პერიოდი დაგვეწყო ცხოვრებაში. დაგვეწყო ცხოვრებაში. გავიდეთ რეკლამაზე და რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით აუცილებლად დროებით.